მე-12 კლასელებო, გისურვებთ გამოცდების ჩაბარებას და ძალიან მომენატრებით. მე-12 კლასელებო, გილოცავთ სკოლის დამთავრებას, გისურვებთ გამოცდების ჩაბარებას და არასოდეს არ დამავიწყდეთ. მე-12 კლასელებო, არასდროს არ დამავიწყდებით, არ დამავიწყდება არც ერთი თქვენთან ერთად ნათამაშები, ფეხბურთი ან თუ გინდა კალათბურთის თამაში. პირველ რიგში გისურვებთ ყველას, რომ ცხოვრებაში ბევრ წარმატებას მიგეღწიოთ და ყველაფერი კარგი შეგემთხვეოდეთ, რაც კი შეიძლება ამ ქვეყანაზე. ასევე გისურვებთ გამოცდების ჩაბარებასაც და უნივერსიტეტში მოგ. მე-12 ძალიან მიყვარხართ და წარმატებებს გისურვებთ ცხოვრებაში. თქვენთან ყოველი გატარებული წუთი არასოდეს არ დამავიწყდება. აბა თქვენი გზით და მომენატრებით ძალიან. მე-12 კლასთო, თქვენთან გატარებული, რა ვიცი, ყველა წუთი მახსოვს მეც. ძალიან მომენატრებით. გისურვებთ ჯანმრთელობას და წინსვლას ცხოვრებაში. ყველაზე მეტად დამამახსოვრდა ყაზბეგი და არასოდეს არ დამავიწყდა. მიყვარხართ ძალიან. მე-12 გილოცავთ სკოლის დამთავრებას, ყველაფერში წარმატებას გისურვებთ. და რაც ძალიან დაგვაკლდები ეს ერთი წელი რაც ჩვენ დაგვრჩა და თქვენთან გატარებული დრო არასდროს არ დაგვავიწყდება. მოკლედ გილოცავთ ბედნიერებას, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ, წარმატებებს ცხოვრებაში. მე-12 იცოდეთ რომ ყველაზე მეტად მე მომენატრებით. არა, ყველაზე მეტად მე მომენატრებით. არა, მე უფრო მომენატრებით. აი, ორივე კიდევ ვიცით რა არ დაგვავიწყდება? ერთად ჯამდენ ერთ მინდორში ია იაო დათვი მგელი ტურამელა ია. 12 მიყვარხართ. და მიყვარხართ! მე-12 კლასი მიყვარხართ. მე-12 მიყვარხართ! მე-12 ძალიან მიყვარხართ. ცუდი კი არის ბავშვებო რო ამთავრებთ, მაგრამ რაც უფრო ბევრი ბანკეტი იქნება, მით უფრო კაია. აბა წარმატებები! აბა კარგად იყავით. კარგად.